გავაგრძელო კიდე თუ? გავაგრძელე, რო უნდა და მე მეხმარე პატარა. ჩამოვედით გიასთან. გიას ერთი პატარა ტბა აქვს კიდე დამატებული. ეხლა ავალ ზემოთ. ვიდეოებს სულ მიყრიდნენ, რომ? რას აკეთებს ძალიან ჩემს? რას აკეთებს? წინაზე აი იქ ვიდექით, მახსოვს რა. უნდა გააერთიანოს მთლიანად. ხო და წინა ვიდეოს ვინც უყურეთ, აი იქ ვდგევართ. ის ადგილი ვაფშე აღარ არის. მაღალი იყო ეგ წადი, ასე მიდიოდა პირდაპირ. პეტრომ ააჩქარა თემა თუ? კი, დააჩქარა. სამუშაო გამიიოლა, მარჯვენე მამა დეისვენა. ეხლა სწრაფი ტემპით მიყვები თუ ისე რა? ახლა პასტა მივამუშავო. პასტა. იმიტომ რომ საქმეც აღარ გავდივარ, მეტი საქმე აღარაფერი და აქანა ზამთარი რო იყო, ეს გადათოვლი მქონდა სულ ახვრიდი თოვლს, არ მიშლიდა მაინც მუშაობას, დიდი თოვლი რო იყო, თითქმის 1.40-მდე მივიდა თოვლი და არ მიშლიდა ხელს მუშაობაში. ეხლა გეგმა რა არის, რომ ეს თავიდან ბოლომდე, აი ესე ესე იმ კაჭკარვა იქ ქობანდეს უნდა მივიდე, ეს უნდა გამევიღო ჯერი ასე. ხო. ღობეს ცდები იქი? და მოვასწორებ ისე კარგ ადგილს, რომ პატარა რაღაცა დავდგა იქა, საკეიფო ადგილი უნდა გავაკეთო. ან აქანა, ან იქა მაღლა. აი იქიდან არის, იქ მაგარი. იქიდან კაი ხედია. თან ხედი გექნება. სულ ჩანს სულ ყველაფერი. აქ თუ რამე წყალი გამოდის, აქ ამ მომაში, ამ მთაში სულ ყველაფერი აქ გამოდის, აქ იყრის თავს. ხო. ანუ სიღრმე რამდენი გამოვა ეხლა რო ეს ავასოთ? ეს რო გავავსოთ ხო? ნახევარზე, ნახევარი ტბას იქით დგება 3 მეტრო წყალი. ასე ფარავს. 3 მეტრო, ყველა ხელაწეული გადაეს და იმას აქეთ რა ყელამდე და დაგვფარა. აქეთ 2 მეტრო. ხო. ეგ ეზარებოდათ ეგ ჩასვლა ბიჭებს და აბა ორ ქვას ამოგაგდებიან მეხმარებოდნენ და ჩადიოდნენ მთელი დღე იყვნენ შიდა. აქ რამე ესეთი მოაჯირივით არის გასაკეთებელი, არა? მაღლა, ჯერ ჩამოდის და ჩამოდის εσύ მაინც. ხო. ა ზემოთ ხო. ქე რომ მოდგება მთლიანად, გავაკეთებ ექას რაღაცას მერე. ან პატარა ბოში მოვიდოს, ან არ განმოხდეს, ან არ გადავარდეს. ეს შემოსარავი მაქვს, მაგრამ ჯერ ქვებიდან ის მაქვს საზრდიდი და. აა მე მგონი დაიჭირეს თევზი. ბიჭო, ოპა, აი. მე ისა მაქ მაქ კაი გოდო ეიტანე მაღლა. ნახე რა ხელა. აი ეს გადაი. რა ჯიშია, კობრი არის? კობრია. კობრია. აბა კარგად დავიჯერე. ეს დიდია ტო. დიდი არის აბა რა არის? ეგ არის ერთი 300 გრამიანი ხო იქნება? შეიძლება მეტი არის. ხო. შევწვათ? აბა რა უნდა ვქნათ ხო? მიდი მე ნეტაი დილას ჩამეყარა ისი კიდე ანკესი და გამომეყვანა. ეს წავიღოთ. რა მარჯგინა ძმო ჩემი. ნეტაი კიდე გრილზე უნდა დავყაროთ რუსთავში ტრეკზე. დემეჭირა დილას ჩემეყარა პირში. მაგრამ დიდ წვიმიანი რო იყო რა ვიცი. ყველაზე დიდი რამხელა თევზი დაგიჭერიათ? ყველაზე დიდი 3 კილოიანი. 3 კილო? 3 კილოიანი. არა დებოდე ენაზე იმის. მერე ოპა. 2 კილოიანიც დავიჭირე და კილოიანს და მერე დავა ორი წლის წინა სულ დავაშვრე და 6 ცალი იყო შიდა 3 კილოიანი. დანარჩენი ყველა ზომის იყო. ნახე რა ვიდეოებს მიყრიან მოიცა შენ. ვისა ჩემზე? ხო. შენი ვიდეო შენ ხარ ზარუნო ავტობუსით. ვიღაცაზაა გადაღებული ძველი. ზოდი პირბადე რომ აქ გაკეთებული. არა ბიჭო. აუ, ავღანა. ვინ გადაიღო მერე მაგინდა? არ ვიცი ვიღაცამ ჩამეგდო იმაზე ინსტაგრამზე. როდი გელიო? ა პირბადე მე მგონი კორონას პერიოდია. კორონის პერიოდია. პერიოდი იქნო ვინ არის მერე? აი მაგის როდინდელი ბიჭო, ვინ ვინ რა დროს გადაიღო ეგ? ვა კიდე რაღაცა იდეები კორონა რამდენი ხანია რომ ექნება უკნიდან გადაღებული. კი, მე რამდენი ხანია რო აღარ ყოფილი 6 წელიწადი ეგონი იმას თუ გადი. რა ვიცი, რამდენი ცოტა ხანი არის ეს დალოცვილო. რა ვიცი. რამდენი წელი ატარე მ? 14 წელიწადი. 14. 14 მიმუშავე მე 1 2 3 წელიწადი აი მაგ მატორზე იმან ამუშავა თუ არ თავის მატორი იყო კიდე ამუშავა რამდენი ხანი არ ვიცი. გააკეთეთ ბოლო ბოლო. აი ეხა მივიდივარ. რა გააკეთეთ დოუჭიათ სულ და ეს არის რაღაცა დახვეული კლდე, იმიტომ რომ ის უფრო მოდის, ამოდის დიდი ქვები ამოდის. ახლა მე მგონი ექედან უკვე შეიძლება უკეთესი იყოს. ვიდეოში ის ესეთი მასიური არ ჩანს. ანუ ეხლა ჩვენ ხო ვდგევარ აქ და უყურებთ და დიდი შენ მითხარი შეჩვეული ვარ რომ მე ჩემთვის არ არისო დიდი. აა პატარა. ეხლა დრონის ვიდეოში მეც რო ნახე ჩემ ვიდეოში, აი ესე პატარა ჩანს რა. ანუ შედარებით, მაგრამ ვის ისის შეიძლება მიხვდეს რა, რომ ეს დრონის კადრი შორიდან რო იღებს მასშტაბებს. გიამ თქვა რომ საიდანაც გვიღებენ ეგაც უნდა გავჭრაო. იქ ღობის იქით უნდა ამას რო გადავამთავრებ, მე ეს უნდა დავიწყო ეგ. მაგას ქეთ დაამთავრებ და ქეთს მოკვდებიო. აა არა, იმიტომ უნდა ვიმუშაო. აა. ხო და ჩვენ მაგას გვეუბნებიან ხოლმე, რომ მიდითო მიეხმარეთო და მე მაგას ვეუბნები რომ არა, ვერ მივეხმარები თქო მე. კაჭკაზე მეტი მაინც ვერ მუშაობ. იწერება მაგის წუთები თქო, რომ მივეხმარო მერე თქო, ეგ 100 ნათქვამი თქო. მარტო უნდა იმუშაოს. კაი, თან ყველას აინტერესებს რისთვის თხრის? ექანა იყო ხოლმე თვითონ პატარა წყალი იდგა ხოლმე. ხო. ამ ადგილზე ეს რო და სულ წყალი ემას ისი ეს გავაკეთე კანაუები რომ ვენახებს და იმას ახმოვდა და იყო სულ წყალი და დავიწყე მერე პატარა აქანა მე ქათამს ვერ გავზდი, ინდაურს ვერ გავზდი, ტყეში ვარ, ტყე რო ან მელა მოვა რაღაცა და რომ მოვა ახლა შენი სანამ კაი კაცი იქნება, სხვა იქნება. და იჭიროს თავის ხელით, უნდა შეტვას, უნდა მოხარშოს, იქეიფოს, აბა სხვისთვის რისთვის მინდა ესე. ესე არ ლაპარაკობს ახლა, ეს რაღაცა არის რომ იქ რაღაცა დოვდა ხომ მანუშა რომ მოდივარ რა თქო. მონადირეები არიან ტყეში და ეხლა დრონით უნდა დავადგეთ. იმედია დრონს არ ჩამოგვიგდებენ. საათები და სულ დაიკარგე იგონია. ხმა ის. აი ნახე. ესე გიას ვუთხარი ამ ტელეფონზე დავრეკე, მეთქი ჩამოვალ 5 წუთში უნდა წავიდეთ მეთქი, მაგრამ ამ ხალხის სტუმარ მოყვარებას ვერ გავექესით. როგორ ბრძანდებით? ხო მაგრას. გია გავაფრთხილე რამდენჯერ რომ მეთქი ხალხი არ შეაწუხო მეთქი რა, ისედაც გაწუხებთ ხოლმე. შიშის შემწვარი მაინც სხვა არის რა. ქობულ, ჩემი დიეტა ეხა ნახე როგორ დაირღვევა. არა და წამოღებული აქვს რაღაცა. მე ჩემი საჭმელები მაქვს პატარა. ზეკვება 11-ზე. შიგნით არ შევალ, მე აღარ გამიშვებთ, აქ დავჯდები. აქ კარგი და ჩვენი აქ არის. ცოტა დაგვიანება შეიძლება. თუ შეიძლება მე ოპა, რა ქობულად ეგრევე მოშივ რა. დაგვიანება წადი ნახა და ეგრევე დაგვიანება შეიძლება. აუ ეს ასწორებ. პირველ რიგში ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოგიხადოთ, რომ ესე შემოგეჭერით. გიას აი სამჯერ გავაფრთხილე, რომ მეთქი ანუ არავინ არ შეაწუხო, გვეჩქარება, მალე წავიდეთ მე. ამ ოჯახს გაუმარჯოს, ძალიან დიდი მადლობა ესე თბილი დახვედრისთვის. ავღანას თემა და ამ კუთხის თემა ისეთი პოპულარული გახდა, რომ მეუბნებიან, რომ მეც წამოვალ, მე წამოვალ, მე წამოვალ და მე ისე ვარ, რომ არ მინდა რომ რაღაცა ძალიან შეგაწუხოთ ძალიან. ახლა როცა წინასწარ იცი ადამიანმა ბოლო ეხაც რაღაც სულ ჩვენ სპორტში ვართ, იმაში ვართ, და დრო ისე გვაქვს ხოლმე. აი ყველაზე ჩვენი დიდი მტერი არის დრო და ეხ გუშინ წინ ვამბობდით სანამ დაგირეკავდი, რომ რაღაც ეს დღე ჩაგვივარდა და მეთქი ავღანასთან ავიდეთ მეთქი და ეგრევე დავრეკე მეთქი რა კაიო თქვენ გაგიმარჯობთ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი სტუმართმოყვარეობისთვის და ყოველთვის მიხარია აქ ჩამოსვლა. კორონებაზე გოდოლი გიყატა. ის არის ეგ ხო ეხა აი ესე რა მაგარი ხალხი ვართ, რომ მათ ესე ყურბადი უკეთია. რა, ხო, ვინ გაგიკონტროლებს? ვაჯარი მე და ვარ გემეკეთებია რა. ოშ ახაც გაჯარიმებენ? არა, სომეთი არა გაქვს. ქალაქში რომ მიდიოდი დილას ხო? გაჯარიმებდნენ და ესინი დავღარ, ესინი ისე ისე შიდა. რომ ეტყოდი გეიკეთებ პირველ შენ გეიკეთე არავინ გაგაჭეროს და თუ გაგაჭერებენ. დიდად არ გამოვირჩევით ამადობით, იმიტომ რომ იშვიათად ვცაო ხოლმე. ჩვენ სამშობლოს გაუმარჯოს, ჩვენ კუთხეს გაუმარჯოს, აქ რო ამოვედით, პირველი ეგ ვიგრძენით, რომ ვინც გველაპარაკებოდა აქ ვინც შეგხვდნენ თქვენ, ანუ თავის კუთხეზე ისე მელაპარაკებოდა ჩვენ ყველა ადამიანი ჩვენ კუთხეზე ვზრუნავთ, რომ აი რაღაცა ჩვენი სითბო, სიყვარული, ჩვენი აი სტუმართმასვლა ყველაფერი გავიტანო და ერთმანეთს ვანახო და ერთმანეთს მოვეფერო და ამ კუთხეში უფრო განსაკუთრებით ვიგრძენი ეგ რა. მოდი ჩვენ კუთხეს, ჩვენ სამშობლოს გაუმარჯოს. მშვიდობა იყოს და რაც მთავარია ერთად ვიყოთ ყველანი რა. აქ რო შემოდიხარ, აი საჩხერისკენ უკვე რო შემოხვა, უკვე აი ეტყობა ბუნებასო, იცვლება. რაღაცნაირად გული იხსნება. აი ეს საერთო ადგილი ცხოვრობ ეს. ერთი ორ-ორი ხაჭაპური გევიყოლი, იმას სად მიაყოლებს იქ ვინც და ვისაც დაალევი იქანა იმა. იქ ეხა გველოდებიან. იქ გაშლი. მე რო გელოდებიან და იმას თვითონ იმას ხო დალევენ იქანა. ეხა ერთ წესით უნდა ყოფილიყავით, მაგრამ ავცეთ ყველაფერს. მადლობა, გაგიმარჯოთ, ამ ოჯახს დაულოცავ, თქვენ გაგიმარჯოთ. კარგად. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან დიდი ბოდიში კიდევ ერთხელ რომ ესე დავაი აბა. ხმა ქედანოვი მინდა. ხმა შეგვაწუხებს. აა. რა ვიცი. ბიჭო, იმდენი ტალახი ქონდა, ძვირ გაჩერდა. ამაზე ზამთარში რომ მოყინავ, რო დეშობოდა ხოლმე, კი რო ჩერებ აქ შევარდებოდი ხოლმე იმაში, ნაპირებზე. აბა სად წასულიყავი? ყველას აინტერესებს ავღანეთის ამბები. ო, ავღანეთის ამბები. აი კომუნისტების დროს ვიყავი. სამი თვე ვიყავი უზბეკეთში უჩებკარში. იქ შეგვასწავლეს მე დიზელის მანქანი, დიზელის ძრავიანი მანქანები, კამაზები. ხო. ხო და გაგვარონიეს 150 კილომეტრიანი მარში, 200 ისი 150-იანი და 300 კილომეტრიანი მარში გაგვარონიეს და ჩაგვირტყეს იმაში რაღაცა ქვია ვაინბილეთში, მერე პეჩატი კამაზისტი და დავაი წევედით. ხო და ეგ შეჩევით იყო თუ რო ავღანეთში რატომ მოხვდი? რა ვიცი აბა მე მოხვდი. ახლა ჩემი ისი ნაკადი რო გევიდა აქედან ჭიათურიდანი ორი კაცი წევედით. ორი წელი იყავ? ქაბულიდან რო წამოვიდოდი, ორი დღე მოვდებოდი. აქ ტაჯიკეთის საზღვარზეა მოსვლას. შენი დაცვა მიყვებოდა ტანკი, ბეტერი, რაღაცა იქ და იქ და მოდიოდით. აქ ტაჯიკეთის ზღვარზე ხიდი შემოდის, იმაში ავღანეთში ხიდი არის და შემოდიოდა იქ მატარებელი და შემოქონა ყველაფერი ტყვია წამალი რაღაც. ხო და მანდ ავღანეთში ხა ქართველები ერთად იყავით თუ შერეული იყვნენ საბჭოთა? გარეული იყო, ჩემთან არავინ არ იყო ქართველი. მართლა? აა ეგ გზაში ვტყუთებოდნენ ხოლმე ბიჭები ეს მანქანებით რომ დადიოდნენ ხოლმე და ყველას გვეწერა მერე ასეთი სამზიურები რო არის გრუზიაში რა გრუზიას საჩხერე და ასეთი რაღაც. მართლა? ხო და ხო ხვდებოდი ქართველი იყო, კოლონა მოდიოდა ქართველი ის იყო მძღოლის ზედა. აქედან რომ მანქანა გეიქცევა, აი ამ თავდაღმართი ამ ადგილიდანი და რამდენი უნდა აკრიბოს დაგორებული მანქანა ამაზე, ამ თავდაღმართში. კი ნივა რომ იყენია, იმედ ამ მოგვიქცა და შიდ ბიჭები, ეს გადავხდი, აკრიბ ამაზე რა მე მაინც რამდენი ხალასტოი. და ვეღარაფერი ვეღარ მომახე, აქანა რომ მოუხვია და წე იყო პაგრიშკი ის მოსი მიახეთქა ექანა და ახტა ეგ კაც მიტო აღარ ახტოტებ იმას ვეტაგეთ სულ ჩამოყარა ტოტები ის. ქალაქში გრძნობენ? რა ვიცი. ჭიათურა პატარა ქალაქი არის. აქ სულ გვიცნობს ყველა, მაგრამ ახლა 14 წელიწადი რაც ვიმუშავე ემ ავტობუსზე, ხო? ჩავდიოდი დილას, 6 საათში გავდიოდი აქედან. ხო. ხო და ვიყავი ქალაქში ტყუილა საღამოს 5 საათზე გამოდიოდი მუშაობას რო დავამთავრებდი ეს მაღაროს ბიჭები, ხო? მომყავდნენ ის. ანუ ეგ არ იცოდა ხალხმა ეგ ტბას რო. არა, ისე ახლობლებმა თუ იცოდნენ იქ არა ვიღაც ყავს. ე ახლა იმდენი ხალხი იმაშევა ქალაქში. შენა ვიცი არ ხარ აქ არის ავტობუსი რო იდექი ხოლმე ხო მე ვუთხარ. არ ვიცი თუ მაგ კეთდებოდა იქ ხო შენ. ყველას აინტერესებს ეს ტბა. მე სულ მაგას ვამბობ. მერე ჩამოვიდა და ნახო რას აქ არ მე. დაუშვათ მორჩი მაგ ტბას. მე რა შვებ? მე რა უნდა ბოლო ქებერდე იმე ის კი არ არის. რა ემას ესე რომ ვიმუშაო რა ერთი ორი წელიწადი ვერ გავაკეთებ კიდევ ორი წელიწადი. ახლა სულ სახლში ვარ და შეიძლება მერე და ბიჭები ახლა რომ გამოძაფხულები ესინი. ყველა თავის საქმეზე არიან წასულები, მაგრამ რომ მოდიან ერთი დღე რო გაჩერდები მე სოფელში თუ საშუალება ორი დღე ჩემთან არიან იქანა. ყველას უხარია მოდის. გათენდება დილა. მე მაინც არ მჭირდება ტრანსპორტი ახლა სამუშაოზე მივიდეთ. გამო 20 მეტროში ჩავდივარ მუშაობ საღამომდე. შენ რო აკეთებ სასიკვდილო რბოლას. ცოტა ისე ჟღერს ეხა, ხო? შენ რომ მოყევი. ტორმოზის გარეშე დავდიოდი? დავდიოდი ხომე ახლა ხო და იქ არის როგორ იცი? გონკებია რა, რალის ვარიანტი არის, ერთმანეთს ეჯიბრებიან მანქანებით. და მინდა რომ შენც გამოხვიდე იქ. სადაც. ოღონდ როგორ იცი? ყინებში აგიწყობ მანქანას და შეედი ვისაც გინდა დაეჯახი, გადააგდე, გადამოაგდე. ახლა მიწყობთ რაღაცას თქვენ. ახლა აბა რო ჩამოვიდოდი ახლა გამოვიდოდი დილაზე ხო 6 საათზე და მივიდოდი და დააკიდე ტორმოზი არ იყო. შევძვრებოდი ხან გადავკეტამდი. ხან მოდიოდი ბილაკი, რო ხან არ იყო. ახლა ახლო ტორმოზი გაეშვა ხო არ გავჩერდებოდი, ჩადებდი სიჩქარეში, მიდიოდი ჩვეულებრივ რა. სიჩქარე არ მიგდებდა. ეგი როცა ვიცი, ქე მიდივარ და საქმე იცი რა არის, ქე რომ მიდიხარ გამართულად და დააკეტ აღარ არის ტორმოზი. ე მაშინ რა არის? ხო. მაშინ რა უნდა ქნა თორე. ქე რო იცი უტორმოზოდ მიდიხარ, მიდი დაბალი სიჩქარით იარე ეგას. ამოგიგდებს. ეგრევე ჩააწვინი აქანა, ის აღარ უნდა იცვალო იმაზე აქ ჩავაგდებიებ სიჩქარეს მოვაღებიებ, არა. ჯობია აქანა მე მაგ ჩააყუდო. ჩააყუდო რა ანუ გვერდზე გზიდან ხო გადადი კანაოში ექანა. და იმან თუ აკრიბა და გეიქცა, გინა კანაოში ჩავყიდო. მოთხრეს და გადავარდებ. ეფეხი ჯაბო, ჩემი არ არის ეფეხი, რომ დავაწვევ და აღარ არის და ჩადი ექანა. ანუ ბევრი ხალხი ვიქნებით რა მოკლედ. ხო და ეს მინდა რომ ამ ეს კუთხე რაღაცა ცალკე გავაკეთო იქ რა, ესე რაღაცა კუნძულივით, რომ ამ ხალხმა ნახოს ეგ მწვანების შეწვა, ხაჭაპურები, აქაური ყველაფერი ეს. ესე იგი რო ჩამოვიდონი? ხო. ახალგაზრდები დამოყოლებული სამხედროდან რო ჩამევედი, ეგ არა იყო ზემოთ დიდი ატეკა იყო მესამე ატეკა. პურის მანქანაზე ვმუშაობდი, პურის მანქანაც იქან არ მიგდი ეზოში ახლა. ის ტოპის რაღაც. მე ნუგზარი ვარ ჩუბინიძე. ეს კიდე ჩემი ავტოვლოგია. იქან რომ ზეითის მიყევა, ოთხკარიანი ვარ. ძველნი ვარ, ტაიგა ძველია თუ ახალი? ტაიგა არის, ტაიგა. აა ახალია. ხო და ოთხკარებიანია და ყავს იქანა კვირაში ერთხელ ჩავავლი, ვიყიდი პურსა და წამოვიდი და. ქალაქში ჩადიხარ მარტო იმის გამო ხო, ბაზრის გამო? ხო, გლახამით თუ არ და ვერაფერს ვაკეთებ და წავალ ნავხა მერე ხალხს ავღანა ისე მაგრამ მიკვირს აი ფოსტანი ის ეგეთი რაღაცები რო არ გაქვს. გავზარმაცდი. ეხლა ხო არის, ეხლა ხო მოდის სეზონი რო აი ეს დაარგო ყველაფერი. კი რა, არა. გინდა ჩამოვიდეთ კამა და ერთად დავრგოთ ყველაფერი. რაღაც თუ მოუვლი მერე. მაქვს ხელა ადგილი, სად არის, მადა შეიძლება გავაკეთო. არა, ცოტა პამიდორი, ცოტა კიტრი, კარტოფილი რაღაცა. შეიძლება. ორბეთში წავედით დავრგეთ, თბილისიდან დადიოდა და წყალს უსხავდა ხოლმე. 5 კილო პამიდორი დაგვიჯდა. არა რა 5 კილო დღეში უკვე. 5000 ლარი დაგვიჯდა. ხო, ყოველ დღე დილას მანქანით ავდიოდი რა საღამოს ორბეთში და წყალს უსხავდი. მე რო წყალი არ მეშვეება. რა წყალი არ? წყალი რომ მიუსხა. ხო უნდა წევიდო სიღაცა და მე ვიტანო. იქ ნაკადული არ ჩამოდის. ხო არის წყალი. ნაკადული წყლის მეტი რა არის? ჩემიდან მიდის სხვაგან წყალი. აა ხმურავით. აბა ხმურავ. რაც არ გიჭირს წყალი რა. მოდი ეხა აი ის რომ დარგვის სეზონი რა, დავრგოთ. პატარა ბოსტანი გავაკეთოთ. კიტრი, პამიდორი, მწვანელები, ესეთ ბულგარული, კარტოფილი. შეიძლება მაგის რაღაცა. შეიძლება მაგის რაღაც. წყალი იქან არ არის, გვალვა თუ იქნება მივუშვებ და. ხო, ანუ საქონელიც არ ყავს, ბოსტანიც არ ყავს. გარეთ ვიყავი გამოსული სტუდიაში. საქონელი რომ ყოლებოდა, რანაირად დამამე. ნუ დილას 6 საათზე კი არ შეიძლება აჭამო და საღამომდე ვერ მიდიოდი სახლში. აი რა სიყოლიებდი ახლა? ანუ ღორი, ქათამი. ქათამი ახლა რო იყო ერთ დღეს რო ქორი არის, გამოხარ იქანაჯია, იქანაჯია, შეიძლება ვერ იმან. ანუ ღორი მარტო, ძროხა? ძროხა მე მოწველი. აუ, ღორი კი ღორები არის შეიძლება. უი. არ გეცდებები. აგის არის ეს. ქე რო არეულობა იყო დაწყილი აქეთ, ქე რო სამუშაო არაფერი იყო. ვეღარ მუშაობდით ხოლმე მადა, ხან ვაშლის ბაღებში, ხან ატვირთვაზე, აბა რა გვექნება? რავი, იქით გორელებს რო კითხვა, გორელია ეს. ჩვენი თან ვაშლი არ არისო და. ბიჭო, რა უნდა გორში ვაშლი? რა უნდა გორში ვაშლი? არ არის იქ ვაშლი. შიგ გორში არ არის და შემოგარენში. გორში არ არის ხო? მახანა მთელ საქართველოს დააჯერა რომ რა უნდა გორში ვაშლისაო და. შემოგარენში, ქალაქში, ხო და. ქალაქ გორში. გორში არა. ყველან უგატყუებ. გორში ვაშლი არ უნდა. ბაზარზე. აა გორში. აა. ბაზარზე არის. ეხლა მივდივართ რუსთავის ავტოდრომს. შენ ავტობუსს ვაკეთებთ იქ და ნახავ რა მდგომარეობაში. ყავ ცხენები. ისე ცხენები არ ყავთ თქვენსკენ? რა არ ყავთ, ყავს. ცხენები როგორ არ ყავს? შენ TikTok-ს არ უყურებ? აი ეგ შემოდგომა იქნება სასწაულის ბუნების ფერები და ისინი ხის. არა, შენ ისეთი ხედი გაქვს აქედან დაბლიდან უყურებ, მაგრამ ჩემიდან რომ მაღლიდან უყურებ, ის უფრო ლამაზი არის. გადავდივართ ახლა რუსთავის ტრასაზე? ხო. ეხლა მივდივართ რუსთავის ავტოდრომზე, სადაც ჩვენ დრიფტავთ ხოლმე და რაღაცებს ვაკეთებთ. ესე მად არის მახსენე, დიდი ტერიტორია არის. კი, დიდია. ანუ აქეთ არ ხარ ნაფხუთი. ამ გზაზე კი ვარ, რა. რუსთავში სანამ შეხვიდრეთ. ხო, ჩვენ ეხლა მარჯვნივ უნდა შევიდეთ რა, იქ უნდა. კი, აქ არ ვარ ნავხუთი თუ არა. თბილისში შენ ბოლოს რომელ წელს იყავ? არ ვიცი. ჰა? არაფერზე დამკვირვებია. კაი ხანია, არაფერზე დამკვირვებია ჩემ. დაუნაგე მეკეთებია, წამოვიდა ისე საგულაოდ არ მეგულავება მე. აქედან შევდივართ უკვე რუსთავის ავტოდრომზე. აი ეს რა ჩვენი სახლს რასაც ვეძახით ტრეკზე რა. გადავიდეთ. თუ იცნობ შენ ავტობუსს, აბა. მიშლენა გადაიღე ხოძია მიშლენა. ეს ეს რა გიქნია, სულ დაგიჭრია. <laughs> ეს იხდება, აქედან ესე აიხდება. და აქედან იქნება ეს საჭმელის ყიდვა რაღაცები, აქ პატარა ასასვლელი გაუკეთდება. ეს კარები უქმდება. ანუ სიფართეს აქვს მომატებული. კი. სიმაღლე. ხო, აქ მაცივრები იქნება, ესე რაღაც საცხობი რაღაცეები და აქეთ იქნება უკვე ეს ვიტრინა და ამას ესე ახდი. ის სიმაღლეს გავზარდეთ, რაც პრობლემა იყო. ეს პირდაპირ რამაზე იქნება ესე დასული ძირსა და ხო, ეს რეზინებით და რბილად არის გაკეთებული, რომ მაინც მოძრაობა და ეს და ეს გადავაბით და უფრო მეტი მოძრაობის საშუალება მივეცით რა. ეხლა ეს წინ ეს ტორპედო და ესენი ეს დაჩიკები რაღაცები უნდა ჩავსვათ ისე რომ მაგრა იყოს. პირველი შენ უნდა გაატარო ეს ირყებოდა კიდე გავამაგრე ხო გამომაგრე. კი, ტორმოზებიც ყველაფერი შევცვალეთ ქვემოდან, აბსოლუტურად. ტორმოზები, ბაკი, რავი, რა, ყველაფერს ჩავყევით. ბაკი კაი ქონა, მაგრამ შეიძლება წევიდოდა იქ. <laughs> არა, მაინც რომ საჭე და ეს გადამთველი დატოვეთ ესე რომ ეს old school ის იყოს რა. რაც ჩადგება. ყველაფერი მაჩვენებლები ისარზე იქნება რა, ელექტრო არაფერი არ იქნება რომ ძველი თემა იყოს რა. ზეთის წნევის დაჩიკი დადგება და სხვა. ხო, ზეთის წნევა, ზარიატკა ისე რაც ქონდა რა, იმ მაგებს გადმოვიტანთ ლამაზად უბრალოდ. ძრავის პროკლადკა რაღაცეები ყველაფერი შევცვალეთ. ის მაგრამ ზეთი რო არ დაიქცეს, ხო? ხო, ეხა ესენიც უნდა შეიღებოს, შინან ამოიღებება, რომ სუფთად იყოს, იმიტომ რომ აქ ხო კვების ობიექტი კეთდება და რაღაცა ზეთის სუნი და რაღაცეები რო არ იყოს მაინც. მიშენა ხო ძე არის, ნახე რა ევი შეგვიწვა. ჭიათურაში ბევრად კაი რაღაცეები ვჭამეთ ავღანათთან, მაგრამ დროში ვერ ვასწამით და მალე წამოვედით. თან პატარა საჩუქარი წამოვუღე მიშლენას რა. მიშლენ ნახე რა. რა არის? ავღანას ტბაზე დავიჭირეთ ეს. აა, ესე, სწორი ნახე რო თევზაობდი. არა, ეს უნდა შეგვიწვა უეჭველი რა. ოპა! ეხა ცოტას შევჭამთ, დავისვენებთ და პატარა სიურპრიზი გვაქვს მერე გიასთვის. კაი, გაგრძელდება ვიდეო, ეგრევე ტრეკზე გავჩნდებით რა. რუსთავში ვართ, ჩვენ ბახმაროში, რასაც ვეძახით, სუფთა ჰაერზე. მაგრამ ეხა დავაბინძურებთ ჰაერს. არხის წარმომდგენი არის სპორტული საინფორმაციო პორტალი კროკოჯი, ასევე ჩვენი პარტნიორი კარგო პოლო, რომელიც დილერებს ეხმარება მანქანების იმპორტში, აი კარგო პოლოს მანქანა და ამ კარგო პოლოს მანქანით დღეს გავისეირნებთ მე და ავღანა. ასევე ელფი, ამ მანქანაში ელფი ასხია. ავღანამ არ იცის, ჩვენ რა სიურპრიზი გვაქვს. ჯერ მე ჩამიჯდება, ერთად გავიაროთ, გვერდზე დამიჯექი. წავიდეთ? წამ. წავიდეთ? შეიძლება არის. დაჯდები? აი შენ სანამ მოდი ცადე ერთი გვერდს დაგიჯდები. არა, არა, მოდი, მოდი. გაჩედი ასე გაქვს? დაჯექი აქვე დავტრიალებ. არ იტრიალო, პროსტა გაატარე, პროსტა გაატარე. დავიცი მე მაგ. ეხა რომ მაგრა იაროს. ეი! ეხა რომ ძალიან მაგრა გაატარო. რა უნდა გავატარო? აატარებ. არ ვიცი, არაფერი არ იცი. აი ნეტა, ერა. რა არის აქ და მაგას? ეხლა ცეპლენი არის. ხო, ცეპლენია გაზი. აბა რა არის? ეს გაზი. ეს გაზი, მიხარე იქ. მექანიკა, ჩვეულებრივ პირველი ცეპლენს გვიჭირავს, პირველი ჩააგდე. მერე? ცოტა რული აიღე. ხო. ცოტა წავა. მერე ისი ეხა ნახე, გაზ დააჭირე ბოლომდე. რული აიღე ცოტა იქით. გაზ დააჭირე ბოლომდე. გაზ ბოლომდე დააჭირე და ცეპლენს ზუსტად აუშვი. მერე იტრიალებს ადგილზე. ხო, მიდი. როცა შევარდეს ეხა? მერე აქ არა ოტო, როცა გეტყვი ტორმოზ დააჭირე და ეგ არის. მიდი დააჭირე. ცოტა უცებ კიდე ზუეთ. ჰა, აიღე რული კიდე. დავაი, წავიდეთ. არა უშა, გაზ არა უშა. ის არის იო. მიდი. გაზ, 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 გაზ. გაზ, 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 ბოლომდე, ბოლომდე. სცეპლინეს ბოლომდე აუშვი. ხო. გაზ გეჭირო. ხო. და იტრიალებს. დაუშვი. არ უშუალოდ ეს რაღაც. აა, მე როცა გეტყვი ტორმოზ და თუ რამე ეგრევე ტორმოზ დააჭირე რა. მე აჩერე. გააჩერებთ აბა. მიდი, გაზი ბოლომდე. გეჭირო, გაზი, აი გეჭირო. ეგ არის, რა გინდა რა, რა, всё. კიდე, კიდე? მე არ მინდა გადავადგინე. კაი, მიდი, გაზი. აი ეგ. всё, აი გაჩერე, გაჩერე. ალასოიშია. ხო. საიდან იღებ ეს? აქედან? შენ როგორ ვარ? მოდი. დაგესხმა თავრო იქ. არ მინდა, არ მინდა, ესე გავუწოდა გაზ აღარ მოჩვენა. მე კი დაატორმოზე. რომ გაგიხსნა. ეხა ის იცოდე რომ ეს პირველი ჩამოსვლა. მერე? თორე მერე დაგახვედრებ, ამას აქვს რამდენი ცხენი, ჰა 250. მერე დაგახვედრებ 800 ცხენიან. და იმით უნდა ვიარო. აი მაგ. მე ვერა რა შენი არის რა. არა მე შენ უნდა ვიარო. კაი ხო? აი ჩვენ როგორ არის, იცი? ანუ დრიფტი იმდენად გვიყვარს, აი ნელ-ნელა შემოგაპარე რომ თქვენც დრიფტზე გადმოგვიყვანოთ რა, გამოგარა. ყვახა ჯერ ჩამოვიყვანეთ რომ მანქანას დაგვესვა. ასე რომ ახი გამოიწერეთ რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ. და ჯერ არ მოჩენილა ვიდეო, ეხლა მინდა რომ ქაჯაია არის ჩამოსული ტრეკზე, ქაჯაია ვნახეთ და მინდა რომ პადოკის გარდა ტრეკზეც გაიაროს რა, ვიღაცას მიკერძოებული რო არ ვეგონოთ მარტო დრიფტზე. ეხლა დათოს ვეტყვი, დათას გადმოვა, გვერდზე ხო ჩავიჯდები და ტრეკიზეც მინდა რომ მე არ დავდები იმან იაროს. ხო, ხო. ის ისა რა ქვია, ავტო მოყვარული არის ნელა იმის, პროსტა გაკატავ და გაკვალიერებინებ. და კი არის კარგად. <laughs> დავაი. აუ, შალი. ზდაროვა, ზდაროვა. ოპა. ავღანა, დათა ქაჯაია. ავტომოყვარული არის, დადის ხოლმე ტრეკზე ჩამოდის, ხან ნასკარზე ჩადის, ხან რაღაცებზე და თავისთვის რაღაცა ერთობა რა. ხო. ჩავიჯდები? ნელა ივლის. რა ვიცი. არა, მაინც ვერ. მეორე ვიბადი ამ ქვეყანას, ახლა მესამედ ვიდივარ ალბათ. უხერხული ჩასაჯდომი. ასე პატარა იქ. ამა რემენი უნდა კი. სწორედ ტრეკზე იმას იზამს. ა შენ საწამ აქციო ძისა გადავადი. არა, ნელა ვივლი ჩქარ არ. ნელა ია ერთი წამ. ხო. კაცი კდეს აგრე დაალევეთ და რა გინდა. რა შუაშია ტრეკთან ხო? დავაი, აბა წარმატებული. ეხლა ოპა. არ მე ნელა ვივლიო რაღაც ყალყები არ მიყენე. ეს თუ მაგის ნელა სიარული არ ვიცი რა. რაღაცა მალე გისწავლია ტარება შენ. უმცეფოვები, ხო? აა, როგორი იყო? გაიღო ახლა. იცი ის ტარება? იცი ის? აა, ჩემი შრები ქონდა, მაგრამ აა, შენ ტორმოზი გაქვს ამას არ ქონდა წამება. ეგრე. მე უტორმოზად დავადიოდი. ო, ეგ შოუა. რასაც ჩვენი დღევანდელი დღე ჭიათურაში ვიყავით, ჩამოვედით, უკვე ღამდება. მთელი დღე რაღაცა ისე გავატარეთ რა. ჭიათურაშიც ვიქეიფეთ, იქაც ვითევზავეთ, ტრეკზეც რა ვიდრიფტავეთ. ტრიოლიც ვიარეთ. არხი გია უთხე რომ არხი გამოიწერონ რა. არხი გამოიწერონ, არ ვთქვა. მეტი არაფერი, სია საკმარისი. გამეიწორო ნახე. გამეიწორო. ისე იქნება ჩვენ ვიდეოებში. ანუ ჩვენი ავტობუსის პროექტი გრძელდება. შემდეგი ვიდეო ამ პროექტზე რაც იქნება. პროექტს უფრო სახელი გადაერქვა და აღარ გადაერქვა ამ შემთხვევაში. შემდეგ ვიდეოში რა თქმა უნდა დასრულებული იქნება. მეც აღარ გავწელავთ, იმიტომ რომ სადღაც ერთ კვირაში, ჰაჰა, 10 დღეში ამას უნდა მოვრჩეთ. და რაც მთავარია, ჩვენი შემდეგი ვიდეო არის სასიკვდილო რგოლა. ნახავდით უკვე რომ პირველი იუთუბერები ვინ იქნებიან ჩვენ სასიკვდილო რბოლაში, ასე რომ ძალიან საინტერესო ვიდეო გველოდება. სასიკვდილო რბოლა უკვე დაიწყო, ჩათვალეთ, პროექტი დავიწყეთ. პირველი ვიდეოც მარტის დასაწყისში დაიდება. ბევრი სიახლე იქნება მაგ ვიდეოში, მაგ სიახლეებს გეტყვით, დაელოდეთ, არხი გამოწერილი უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ არა მარტო იუთუბერები, ასევე გამომწერებიც დებიან მაგ მანქანებზე. ასე რომ წავედით, დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.